გამარტივებული სავაჭრო რეჟიმი ცალსახად შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებს და ახალ ბიზნესებს ქვეყანაში. ამის შესახებ პაშა ბანკის კომერციულმა დირექტორმა ბიზნეს კონტრაქტს განუცხადა. გოგა ჯაფარიძის თქმით, ამის კარგი მაგალითია აზერბაიჯანი, რადგან ამ ქვეყანაში ინვესტორები სულ უფრო მეტად ინტერესდებიან ქვეყანაში საწარმოო სიმძლავრეების გახსნით და ბანკი რამდენიმე კლიენტთან უკვე მუშაობს. პაშა ბანკი ქართულ საბანკო სექტორში 2013 წლიდან არის წარმოდგენილი და მისი საწესდებო კაპიტალი 59 მილიონი დოლარია. ბანკის კომერციული დირექტორის ინფორმაციით, მათი პორტფელი უკვე 180 მილიონ დოლარს და განიხილება თითქმის ყველა სექტორის დაფინანსება. პაშა ბანკი წლის ბოლომდე გეგმავს გადახედოს თავის სტრატეგიას და მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსების შესაძლებლობების განიხილვას. საზებაჯანურ ბიზნესებს საქართველოში შემოდიან და საქართველოს ხსნიან საწარმოო სიმძლავრეებს, რათა ევროპაში ექსპორტი განახორციელონ უფრო ხელსაყრელი პირობებით, ვიდრე შესაძლებლობოდ აზერბაიჯანიდან. ეს უკვე რეალობაა. რამოდენიმე პოტენციური კლიენტი ყავს სამუშაოებს. ეს ავტომატურად შეგვიძლია სამუშაო ადგილებს და ავტომატურად წაადგილ ეკონომიკას. რომ რამდენიმე ეს მნიშვნელობა ძალიან დიდია. და ჩვენ ამას უფრო ხედავთ. ეს უკვე რეალობაა და რამოდენიმე კლიენტი, რომელიც საკმაოდ შესასრულებს გავგზავნა, ჩვენ მასთან მუშაობს.